თანამშრომელთა შესარჩევი კონკურსი მიმდინარეობს ხულოს მუნიციპალიტეტში, ხულოს გამგეობასა და საკრებულოში 42 ვაკანტური თანამდებობის დასაკავებლად 285 პრეტენდენტი იბრძვის. Ტესტირება ორ დღეს გაგრძელდება, რის შემდეგაც მაღალი მაჩვენებლების მქონე კონკურსანტები მესამე გასაუბრების ეტაპზე გადავლენ. Ტესტირება ხულოს 4 საჯარო სკოლაში და მუნიციპალიტეტში არსებულ ახალგაზრდულ ცენტრში მიმდინარეობს. Კონკურს გამოცდების ეროვნული ცენტრი ატარებს. Პროცესს ხულოს მუნიციპალიტეტში არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ელი არესწრება. Გამოცხადდა კონკურსი ხულოს თვითმმართველობის ორგანოებში 20 ნოემბერს. 25-ში დავრეგისტრირდი მე. Იყო გუშინ განთავსებული საჯარო ეროვნული გამოცდების ცენტრში პრეტესტი. Პრეტესტის გავლის შემდეგ ვფიქრობ, რომ არ უნდა იყოს პრობლემა კონკურსში მონაწილეობის მიღება. Გამოცდები იყო ძალიან კონკრეტული, იყო ძალიან რეალურად ჩატარდა. Რომელიც რომ ძალიან კარგად აკვირდებოდნენ დამკვირვებლები, აგრეთვე ტელეფონი ჰქონდა გათიშული. Ტესტირება ტარდება ხულოს მუნიციპალიტეტის რამოდენიმე სკოლაში და ჩვენს ახალგაზრდულ ცენტრში. Დასრულდება ხვალ და შედეგებით შესაბამისად აპლიკანტებს გამოსის ბოლოს პროგრამულად ეცნობებათ. Ჩვენს მიერ მიიღო შემოთავაზება, მაგრამ რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციამ მოარიცხა კომისიის წევრობას და ისინი დაესწრებიან კომისიის მუშაობას შესაბამისად მსვლელობის დროს.